მე ვარ ცისანა პაქსაძე, 4 შვილის დედა და 3 მოსწავლის დედა. არ ვიყავით მზად ონლაინ სწავლებისთვის, როგორ უნდა შეგუებულიყავით სახლში ყოფნას, თუნდაც კომუნიკაციის გარეშე მასწავლებლებთან, ბავშვებთან. ძალიან გაუჭირდათ ბავშვებს სახლში ყოფნა. მოენატრათ კლასელები, მასწავლებლები ძალიან. სკოლა ხო სწავლაც არა ურთიერთობებია, ბავშვებს აკლია ურთიერთობები. სულ სახლში ჩაკეტილი, რა ვიცი, ჩემთვის მაგალითად ნერვიულობდი, რომ ბავშვი იყოს სულ სახლში. 4 ბავშვი რადგან გვყავს, არა გვაქვს ძალიან დიდი ისეთი სახლი, რომ ყველას თავისი კუთხე ქონოდა მეცადინეობისათვის. ფაქტიურად, აი სკოლაში რო განათლებას ღებულობ, იმის 20 ან 30% თუ მიიღებ ონლაინ. გვინდა უკვე რომ მეათე კლასშია ჩემი შვილი და მინდა რომ მალე დაიწყოს. შესაძლებელია მე მგონი უკვე რომ რადგან სხვა სივრცეები ღია არის, შეიძლება რომ სკოლაც იყოს მოსწავლებისთვის ღია და უფრო სრულფასოვანი სწავლა მიიღონ ვიდრე ონლაინ. ონლაინ ვერ ხერხდება ესეთი სრულფასოვანი, როგორც მაგალითად თვითონ პირადად სკოლაში არის ბავშვები ესწრება გავკეთებს უფრო მასწავლებლისგან იღებს უშუალო ცოდნას. ესე ცხოვრება არის შეუძლებელი, ადამიანს ჭირდება კომუნიკაცია განვითარებისათვის და აი ფაქტურად მე ისე ვთვლი, რომ 2 წელი ჩვენი ცხოვრება და სიცოცხლე შეჩერდა. Ну, პანდემიამ შეგვიჩერა, მე ასე ვფიქრობ, მაგრამ აი ისიც არ მიმაჩნია სწორად მაგალითად, რომ ქორწილები ტარდებოდა და 300 კაცი ერთად იჯდა დარბაზებში. როდესაც ამ დროისათვის 50 და 60 ადამიანი ყოველ დღიურად ჩვენს პატარა ქვეყანაში გარდაიცვლებოდა კოვიდის გამო და უცებდა ეს ქორწილები და რესტორნები და სკოლა არ იყოს და ქორწილი ტარდებოდეს, ესეთი რაღაც არ გამიგე. აი ჯობია რომ ქორწილი არ ჩატარდეს და 300 კაცი ქარიჯდეს ერთად და როგორმე სკოლაში დისტანციურად ბავშვმა განათლება მიიღოს. სექტემბერში ველოდებოდით გახსნას, მერე ოქტომბერი, მერე ლივს დაიწყო თებერვალში და პირველად გეგონებოდა პირველად მივდიოდა სკოლაში, ისე უხაროდა თებერვალში რომ დაიწყო სწავლა, ძალიან უხაროდა. Ну, ასაკიც ისეთი აქვთ ახლა 14 წლის, 15 წლის ბავშვებს, რომ თვითონ ემოციურადაც იცვლებიან, მაგრამ კიდე ეს პანდემია, კიდე სახლში ჩაკეტვა ადვილი არ იყო. ერთი სული მაქვს ოდის სწავლა სკოლაში. მეც და მასაც.